ერთი, ორი და სამი. წავიდა. წავიდა. მიდი, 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 მიდი. გავჭედავ ეხა სერიოზულად, გავჭედავ დედას ფიცავა. ვიდეოს ვიღებ, ბიჭო, 5 ჯერ დამირეკეს უკვე, ვინ ჯანდარმამ გააბაზრა, ჩემი ნომერი კიდე რეკავენ, აგერ აი გავჭედე სერიოზულად. ნუ მიწერთ კიდე კომენტარებში, რომ გამოცვალეო ნომერი, იმიტომ რომ არ გამოცვლი ამ ნომერზე, მაგ ძალიან ბევრი რაღაც რა გაფორმებული და არ შეიძლება ესე ნომრების გაბაზრება. ნერვოზია ვიკიდე ადამიანმა, ღამით, დღისით, ზისით რომ ძინავს, ყოველთვის მირეკავენ, აღარ შეიძლება ესე ბიჭო სერიოზულად. დღევანდელი ვიდეო სპონსორია CS1 Go, რომელსაც აღწერაში და თხოვნა რომ ერთხელ მაინც დააკლიკო. საერთოდ შეგვიძლია ვითამაშოთ კლასიკ გეიმი, შეგვიძლია დავდოთ ჩვენი ფასიანის სკინები. ეხლა მე დავდებ ჩემს 2 დოლარიან სკინს. მოდი ცოტას კიდე დავამატებ, რომ მოგები შანსი გაიზარდოს. ეხლა აქ დატრელდება ბორბალი და თუ ჩემს ფოტოზე გაჩერდება, მოვიგებ თითქმის 55 დოლარს და ჩემს ფოტოს 10 და კიდე 10 და კიდე 10 და აი აქ გაჩერდი. კიდე გადადი კიდე. კიდე მოვიგე და ეგრე 2 დღე ფულს ვიგებ, კაი ბოლო, მადო. ამჯერად უკვე 54 დოლარი მეგობრებო. საიტის ლინკი აღწერაში და თხოვნა იქნება რომ ერთხელ მაინც დააკლიკოთ და თუ გავივლით რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით მიიღებთ 1 დოლარს უფასოდ. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ამიკო და ესეც მომდენო ვიდეო BNG Drive-ში, რომელიც ესე ძალიან გიყვართ მეგობრებო თქვენ და ესე ძალიან მოგწონს და ყველაზე რეიტინგული თამაშია ჩემს არხზე. ბოლო დროს. ესე რომ მეგობრებო, თუ გინდათ BNG Drive კიდე იხილოთ ჩემს არხზე, სანამ ეხლა შენ ჩემს ყურებას გააგზავნებ, აუცილებლად დალაიქე ვიდეო და ისტორია როვა 4000 ლაიქზე, რა თქმა უნდა, როგორც ეს ეპიზოდი გამოვიდა. მომდენო ეპიზოდად ისე გამო ამ ეპიზოდის, მომდენო ეპიზოდი, ურ რამდენ ეპიზოდებს ვიღებთ ღმერთო ჩემოდა. ეპიზოდი რო არ გამოგხსნეს, დაბლა სადმე წითელი subscribe ღილაკი მოძებნე და აუცილებლად დააჭირე მაგას. Subscribe თუ არ დააჭერ, მაგად მეწყინება. დღეს კი მეგობრებო BNG Drive-ის ცოტა სხვანაირი მოუდი უნდა გადავიღოთ. დღეს ვიპოვეთ კონკრეტული ტრამპლინი, იქ სხვა ტრამპლინები იყო, ის საშნელება იქ მერა ვერ ჩავდივარ. აი აქ ჩავალთ. გადავხტებით სათითაოდ ყველა მანქანა და ვნახავთ რომელი მანქანა უფრო დიდზე გადახდება და უფრო მაგრა დაიმტრევა. დამტრევების გამო ხო უყურებთ არა ამ ეპიზოდებს ხო და წავიდა პირველი მანქანა. გავაჭერეთ ესანი Nissan-ი მეგობრებო. ამჯერად სტოკი მანქანებით, არანაირი დატუნინგებული ჩვეულებრივი მანქანებით მივდივართ პირველ ტრამპლინზე, დავეშვით და ვნახოთ სანამდე გადახდება აქ. ბანუ და ცალკეებულია დიდი პატარა რაღაც ისეს და მე ყველაზე დიდზე უნდა გადახდე, რა თქმა უნდა. ახტა მეგობრებო, ახტა мама ჯარისა და მთვარისა და ის წივერ ვიყურები, წივერ ვიყურები, სადვარდება, სადვარდებით ბიჭო, ვერ ვიყურები. 180-ზე ჩავარ და მეგობრებო 190-ს დაეცა. ეგ არის 190 და ბიჭო რა მოუვიდა მანქანას, რა მოუვიდა, ხო არ გადავ დაიმტრა, გადატრიალდა მთლიანად. ძღოლი ვერ გადარჩა. Ну აქ ეხლა ძღოლის გადარჩენა გადმორჩენაზე აზრი არ აქვს ლაპარაკს, რაცა უნდა აქ ეხლა ძღოლამდე არ მივიდეს ეს ტორბედო. ძღოლს მაინც ნეკრნები ყველაფერი დაემტორებოდა მეგობრებო, შიგნით და მაინც დაიღუპებოდა. ესე რომ პირველი მანქანა 190-ზე გადმოხდა და გადავიდეთ შემდეგ მანქანაზე. Next რაღაც ფურგუნი ყავს შვენიერია, მიდის. ოუ, გაჭიმა ბიჭო, ნახ ე რას მიდის და ის ეს რაღაცები გამორთოთ, ეგ არის. გააჭრა. ნახ ეს რას მიდის თან, 200 გადააჭარბა სერიოზულად. 260, 270 ავიდა ბიჭო და სად გადახდა ხوارღუპერაუს. ესა 190-ზე ის დაეცა და ესა დაეცა, მოვითომ 190-ზე ესეც. დაიცა, არა, 200-ზე ჩავიდა, 195-ზე, მაგრამ 200-ზე დახტა, რა 200-ზე დახტა. საო. ძღოლს რა მოვიდოდა ბიჭო აქ, მაგრამ 200-ზე დაიცა, 200-ზე დაიცა. ახლა მაგას ყალი არ გაუვად, მე დაჟე 200-ზე გადავიდა, მაგრამ 200-ზე დაიცა. აქ მეგობრებო, ძღოლი კატარჩებოდა, კი? კი კატარჩებოდა, უეჭველი, ვაფშე არ მოკვდებოდა შიგნით. ეს მანქანა ვაფშე არ მოკვდება, საერთოდ არ მოკვდება მეგობრებო. ის 195, ეს 200, არა ის 190 იყო, ეს იყო 200. და ის ნახოთ აბა რამდენზე წავა ახლა მეგობრებო. მესამე მანქანა გაჭიმა, ნუ ეს უფრო ჩქარა ვერ მიდის, ეს 150 წავიდა, მაგრამ უუ ხო არ გადაო, საწავიდა. არა ის ვაფშე აუ, მაგრამ გააკეთა, ეს ვაფშე ვერ მიდის. вообще вермидис 140-ზე ეცემა ხო 145-ზე და ოპა რა მოუვიდა საწყალ მანქანას, ხო არ გადაო, ხო არა დაიცადე, გადარჩა, ვერ რა გადარჩა ბიჭო, ამას რა გადარჩენა ქვია, მაგრამ 150-ზე თუ 145-ზე დაეზნი ხო ეს მანქანა, ეს ყველაზე ბანძი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ყოველთვის ყველაზე მაგრად იმტროვა ეს მანქანა. შეგახსენებთ რომ დალაიქოთ მეგობრებო ვიდეო აუცილებლად და 4000 ლაიქზე გამოვა მომდენო ეპიზოდი და ჩვენ მაპებს ვარჩევ და მოდებსაც ვეძებთ ნელ-ნელა. ოუ, ტაქსი, დაიცა ფარები. ვა, ეს მე ვარ ჯუმბერი.
აბლაძე ჯუმბერი წავიდა તો გავაჭერით აბა ნახოთ ნახოთ ახლა მეგობრებო სანამდე წავალთ ნახოთ ნახოთ სად გადახვდებით 200 220 230 240 წავიდა წავიდა ვა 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 ტაქსმა ტაქსმა უფრო მაგრად გააჭრა ტაქსმა უფრო მაგრად გააჭრა და სად ჩადის ოუ ამის კადრი რატო ვერ შევანელი არ ვიცი მაგრამ რომელიც დაიცა 140 და 150 დაიცა მგონი ეს შემდეგი რაღაც პოლიზია მანქანა აყავს პოლიზია აა ეს ვითომ ჰურაკანი რო არის რომელიღაც ქვეყანაში მგონი ისრაელში არის ჰურაკანი ყავთ პოლიცია და ეს ამათ ხა ამ BNG დრაივის შემქნელებს გონიათ რომ ეს ჰურაკანია ვითომ მეტი არა ჩემტერი მაგრამ ნახოთ ხატავ ვაიმე ამას მანამდე გაზრო ყველაფერი მანამდე გაზრო ბიჭო ამან ეს აღარ ვარგა და აუ გადავჯერჯერობით ეს ყველაზე ისე ჩამოვიდა 170 და ნახოთ როგორ დაეცემა უ ეგეთ აუ იმენა დატოსტერდა ტიპი ჩემი დატოსტერდა აღარ შეუძლია ტოსტერი გახდა მანქანა მაგრამ ეხავს ესეთი ავარია რომ მოგივა ადამიანს კაროჩი რა შემდეგი მანქანა driving school-ი ამ წარმოვიდგენთ მოსწავლესთან ერთად ზიხართ ეხავით მძღოლი ხართ მოსწავლე დასვით რა და ნახოთ ერთი როგორ ისწავლა ჩვენმა მოსწავლე მეგობრებო მანქანის ტარება როგორ ამტრევს ის მანქანა შევხედოთ driving school-ის მანქანა ამს პირველად ვატარებ სხვათა შორის მაგრამ ნახოთ სანამდე გადახდება ნახე რას მიდის driving school-ის მანქანა ეს არ უნდა დადიოდეს ესე ჩქარა ამას უკვე ყველაფერი გაძვრა სანამ წამოვიდოდ და მანამდე გაძვრა ყველაფერი ნახე რა უჭირავს თავი დასტუკა მოტორი უკვე ჰაერში წყალი ადუღა 160 დაგინებული გაქვთ ბიჭო რომ უნდა დახტეთ ამ აბა მე დაიცადე უხო არ გაძვრა ყველაფერი გაძვრა თან აფეთკდა მეგობრებო მოსწავლე თავის მასწავლებელთან ერთად დაიღუპა არა და იქით ბიჭო რა მაგარი ტრამპლინები იქითანაც ხوار გადმოხვდით ერთი მაგრამ აზრი არა იქიდან გადმოხვდით მას შანსი არა იქიდან რომ ვინმე გადარჩეს რა იქიდან შანსი არა გადარჩეს რა დაბლა ჩამოსვლაც არ კიდაც მოვიქედან ვერ ჩამოხვალ ვერანაირად ეს მანქანა კიდე ჯარში წავიდა შემდეგი მანქანა რაღაც BMW-ე ძველი, აუ ანუ ფარები დაბლიჟნებით უნდა წავიდეთ, იმედი მაქვს არ მოკვდება ეს მანქანა მოხსნათ მოცურების აცნამდე და ბოლომდე უნდა გავაწურინოთ ახლა მეგობრებო მანქანას და ნახოთ რამდენი წავა. წადე ბიჭო, აი BMW-ი ხარ თუ რა ხარ? თო driving school-ის მანქანა გისწრებს 250 გადააცილე ბიჭო. ფუშენი. ეს ახლა მანქანა ამის მერე ნახოთ ახოთ მეგობრებო სად გადახტება აუ ეს ყველაზე ცუდად მეხლეს. არა Mercedes-ის ფანებს მივესით მოვსალაპარაკო და არა მაინც უი შემთხვევით დავაჭირე ეხლა მეგობრებო არ ფიქრობთ რომ ეს ძალი დავაჭირე შემთხვევით დავაჭირე მართლა ანუ ერი არის უკან სპაუნი და ეზე უნდა დამიჭერო კადრის შემენელებინა ესე რომ სორი თავიდან წავიდე თავიდან არა 250-ზე არა წავიდა ეხლა რა მოვიდა და 260-250 წავიდა ბიჭო ეხლა უბრალოდ ჩქარა წავიდა და აი დაგერხა აქ დაგერხა ძმა არ უნდა მოტრიალებულიყავი სვეჩი არ უნდა მოტრიალებულიყავი დაიცადე უფრო შევანელოთ ალტი და ამით უნდა შევანელოთ კიდე დამეჭირა ღმერთო, კაი რა. კიდე წავ რატო მერევა, ბიჭო, რა მინდა ამ ერთთან რა, რას ვერჩი? ბოლოცდა მეგობრებო ამ ტროიკეთ. უეჭველი უნდა დავხდეთ, აი უეჭველზე უეჭველი. თქვენ უნდა დაალაიქეთ ვიდეო აუცილებლად და დამეწერთ კომენტარებში რაღაც სცენები, რითი გინდათ რომ გადავხდეთ. 1 2 და 3. წავიდა. წავიდა, მიდი. გავჭედა ვიღა სერიოზულად გავჭედა დედას ფიცავა ვიდეოს ვიღე ბიჭო 5 ჯერ დამირეკეს უკვე ვინ ჯანდარმამ გააბაზრა ჩემი ნომერი კიდე რეკავე ნაგერ აი გავჭედე სერიოზულად ნუ მიწერთ კიდე კომენტარებში რომ გამოცვალეო ნომერი იმიტომ რომ არ გამოცვლი ამ ნომერზე მაგ ძამბური რაღაც რა გაფორმებული და არ შეიძლება ესე ნომრების გაბაზრება ნერვოზია ვიკიდე ადამიანმა ღამით დღისით ზისით რომ ძინავს ყოველთვის მირეკავენ აღარ შეიძლება ესე ბიჭო სერიოზულად კაროჩე რა მომეშალა ნერვები მენა 5 ჯერ აი 100 არა ვარ რამდენჯერ გავწყვიტე ახლა ამ წას ამ ვიდეოს გადაღება. განახოთ ერთ წამი WhatsApp-ზე რა ხდება, აი სერიოზული, აი ნერვოზი მაგ ბიჭო მაგარია კიდებული. არ შეიძლება დედას ფიცა ვარ ესე, აი მთელი დღე შემოდის უცხო ზარები რა. მთელი დღე იმენა სულ უცხო ზარები არის შემოსული ერთი ჩემთი კომ ამერიკა დარჩები. სულ უცხო ადამიანები მირეკავენ ბიჭო. აი ეხლა როგორ უნდა გავაგზელო ამ ვიდეოს გადაღება, არ ვიცი, მაგრამ გავაგზელებ. პროსტა ვინს ვისაც გაქვს ჩემი ნომერი ბიჭო, თხოვნა მექნება რომ არ დამირეკოთ. წუხდები პირდაპირ ნიშნობებით, ანუ ძალიან გვიან ვიღვიძებ, დაახლოებით 2-ისკენ ვიღვიძებ ხოლმე და ბავშვები დილით 10-ზე რო დაიწყებენ ხოლმე რეკვას, ბიჭო, აი არ ვიცი რა. სერიოზულად. ეხლა ცოტა თემას გადავუხვიე, მაგრამ ხო დაიწყებენ რეკვას, არც ის არ არის ანუ გამოსავალი რომ მე დავაყენო ტელეფონი, შემიძლია გადავიყვანო მარტო კონტაქტებმა რომ დამირეკონ, მაგრამ მე ვყიდი ბინებს.
სხვა სამსახურზეც მუშაობ, ანუ ცალკე მუშაობ და უცხო ნომრები რომ ერეკავენ, გონია ფანები. ხო და ანუ ყველას პასუხობ, ან არ უპასუხობ, მე ზოგჯერ კლიენტი მერეკავს და ძალიან ისე ნერვიმოშლილი უპასუხობ რაღაცა და ჩემი საქმეც ფუჭდება. მაგე და ნომერს ფიზიკურად ვერ გამოვცლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ანგარიში მაქვს ნომერზე გაფორმებული, ძალიან ბევრი აკაუნთი მაქვს ამ ნომერზე გაკეთებული. ძალიან ბევრ საქმეს შედევს ჩემი ტელეფონის ნომერი, ისე რომ შეუძლებელი ამ ნომერის გამოცვლა და არ შეიძლება. კაროჩე, პატიკს თუმცემთ მეცით YouTube-ზე და ისე, მაგრამ ის ტელეფონზე რეკო არის 11. ოკეი, არ ვიცი ხლა რამდენად გავაგრძელებ. ისე მხიარულად ვიდეოს გადაღებას, მაგრამ წავედი, დავეშოთ მეგობრებო, წავედით. ოკეი. გავაჭერით ჩვენი ტროიკით კი არა და რაღაც M5-ით და ნახოთ ეს რამდენი წავა, ის რამდენი დაიცა, მაგასაც ვეღარ შევხედა როგორ დაინტრო ის, მაგრამ მაგასაც ვაფშე ვეღარ შევხედა, მაგრამ ნახოთ, რა გინდა 270, მეტის. ბიჭო, აი ეს მანქანები. აუ, აუ, ხუარღადობა, მხელაზე რო ფრინდები მანქანით. არ გინდა ბიჭო, აუ 200 ის კი. საღოლ M-ი მაინც M-ია და 200-ზე დახტა ხუარღადობ და ეხლა მეგობრებო ამის დახტომა ნახეთ როგორი იქნება. 1 2 უფ, გაძვრა ბიჭო მანქანას, ყველაფერი გაძვრა, ხუარღადობ. არაფერი აღარ შეუძლია წინა მანქანას. ვა, ხესები მეგობრებო, თუ თქვენთან თხოვნა მექნება, რომ კომენტარებში დაწეროთ ხოლმე კონკრეტული მომენტი, რომელი მანქანის დამტრობის მომენტიც ყველაზე ძალიან მოგეწონათ. იმიტომ რომ მე ამ მანქანებს ამოვიღებ რა, რომელიც ყველაზე მაგრად ილეწებიან და მე ცალკე დავლეწო მაგათ ცალკე ვიდეოში. წავიდა. წავიდა ეს ელექტრო მანქანა მეგონა ყოველთვის და ელექტრო რატო არ არის? ბენზინის მარატო აქვს. მაგრამ ანუ არ ვიცი, ვივანსე რაღაც ჩინური ნაგავი ეხლა ეს მანქანაც და არავისთვის ნახოთ მეგობრებო როგორ წაიღებს, როგორ წავა და როგორ გადაურჩება ყველაფერს. 1 ვა 250 ესე წინდის. აუ ამას უკვე მოძრა. ნახე, კალბაკები გვიზრებს. კალბაკმა გაუსრო მანქანას. ნახე, გადაფრინდა ის კალბაკი, ჩემი ყვარღადაო. აქ რა ხდება? 170-ზე ეცემა ესეც და ნახოთ როგორ ეცემა. აუ. უ აქ მართლა ტრაკი ერში ამოგივა ბიჭო, ამას მანქანაში უჟდე და ეს რო დაასკდე რაღაცას ამ ტრაკი ამოდის კისრის მაღლად. წარმო გავგიჟდები ბიჭო, კიდე მომწერეს ღმერთო ჩემო. ვია დღეს ვაპირებდი სამი ვიდეოს გადაღებას, მაგრამ გადავიღებ ერთს, აღარ შემიძლია. შემდეგი ვოლვო მეგობრებო, ვითომ არაფერი არ ხდება და წავედით, შემდეგი ვოლვო. ნახე რა ძერს კი აქ ავან თუ თამის ფარი. უ შიგინა. ვა, ვა, შიგინა ცვალე. ოკეი, წავიდა. წავიდა გავაჭრათ მეგობრებო, გავაჭრათ, ნახოთ რა ხდება, წავიდა. გენა ცვალე, მიდი. მიდი, ხა დაბლა დახტი. ვა, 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 180-ზე, 180-ზე ხდება დაბლა. ნახე, ეხა ნახე. დაასკდეს 1, 2 და აუ, გენა ცვალე, ესეც რა ლამაზად ჩახტა, ბიჭო. ვაი, მე ესეც როგორ დახტა, ძღოლს რა მოუვიდოდა. წარმოიდგინეთ, აქ რო ტორპედო გერჭობა და უკან გააქ ძალიან სადისტობა რაღაცებს კი წარმოგადგენებ გამომწერებო, მაგრამ პროცა შევიდეთ რა მანქანის მდგომარეობაშიც, როგორ დახტა ესატო. ეს კაი გემრიელა დაილეწა, იმენ აი გემრიელა დაიშმუშნა რა. ეს რა ჯანდაბა, ამას კიდე დამტრობა უნდა? ამას კიდე დამტრობა უნდა, გადავალთ ეს რაღაც ზომბი აპოკალიფსის მანქანას გავს, მაგრამ ოკეი, no problem. დავამტრიოთ. რა პრობლემაა? თქვენ შეგახსენეთ რომ 4000 ლაიქს გამოვა მეგობრებო მომდენო ვიდეო. დალაიკეთ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. რისი გადაღება გესი ამონება, დააჭერეთ დაბა წითელ subscribe galaxy და ჩვენ აუცილებლად ყველაფერს გადავიღებთ. ნახოთ. საწავა, ნერვები, საწავა და სკდება 130, 120. ძალიან შორსაც ვერ წავიდა, მაგრამ ო. ამას კიდე უგება და რაღაცა მოუშველა და მამინტა სალონს ისეთი არაფერი არ ჭირს. ნუ მანქანა კი დაიჭუჭა, მაგრამ შევთანხმდეთ, რომ სალონს არაფერი არ ჭირს. თან ხვდებით გონი ყველა ამაზე, ხო? Oh my god. რაკეტა ავტობუსი, მეგობრებო. ხუარღაძაობ. იცოდე. ოპა, ნიტრო ჩაირთო. ვაიმე, რას მიდის? ხუარღაძაობ 200 300 ძრავი გაფუჭდა დაჟე. ო, ხუარღაძაობ, ჯერ არ დაძლეწილა დაბლა და უკვე რა მოუვიდა ავტობუს ჩემი. სადაფრინდა 300-ით. ყველა რეკორდი მოხსნა ბიჭო, არ გამაგიჟოთ. ო, ერთო რა მოუვიდა ამასტო? შემდეგი გაჩერება 64. ესე უწეს მეგობრებო ამ ავტობუსს, რა მოუვიდა ხუარღადილაო ჩემი. საღოლ ერთი თავი დაგვქნათ მეგობრებო, გონ ცოტა სხვა გზაზე წავიდეთ. მოდი ეხლა ისე დაბლა დავეშვათ, ცოტა აქიდან რას გონი ავიღოთ და აი აქიდან წავიდეთ უკვე ნიტრო.
დავაი გააჭერი, ისე რომ ძრავი არ გაფუჭდე რა. ძრავი არ გაფუჭდე, ძრავი არ გაფუჭდე, ძრავი არ გაფუჭდეს არა, დასტუკა უკვე ძრავმა, არა ჯერ არა, ჯერ არა, დასტუკა, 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 დასტუკა და გადააფრინდა ყველაფერს, ბიჭო, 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 ყველაფერს გადააფრინდა, ხო არ გადავ. ოუ, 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 გადააფრინდა და საწავიდა ჩემი. სა, ორძმა და ერთი კიდე ვქნათ, ერთ კიდე ვქნათ, თორე არ შემიძლია რა, ერთ მარტო ერთხელ ვქნათ კიდე. დავაი. გავაჭერით, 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 გავაჭერით და ტს მეორე ჯერ ხეთქოთ ნიტრო და აი რომელზე, რომელზე, აი ბოლოს წინაზე, აი აქ. არა, არა, ბოლოჯობია, ბოლოჯობია იასნია. ბოლოჯობია 3417-ის შემი. 417-ის ბიჭო, 400-400 და სადაფრინდა დედას ფიცავარ, ბიჭო. კიდე როგორ მიდის ნიტროთი? მიდი ხლა და აუ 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 აუ. ოუ! ოუ, უკან არ დაჭდეთ მეგობრებო ავტობუსში არასდროს. უკან არ დაჭდეთ. უკან არ დაჭდეთ. ეს იყო მეგობრებო ჩვენი მომდენო ვიდეო. იმედი მაქვს მოგეწონათ. მე ცოტა ნერვემორჩილი გავდივარ ახლა აქედან. ხო, იმედი მაქვს მოგეწონათ. იმედი მაქვს უკვე დალაიქებული გაქვთ მეგობრებო ვიდეო. 4000 ლაიქსი ავიყვანოთ აუცილებლად და გამოვიწოროთ არხი, დავაჭიროთ დაბა წითელ subscribe ღილაკს და კიდე ცეცხლე მოეკიდა ამ პატრონს. Subscribe დავაჭიროთ მეგობრებო დაბა და დავალაიქოთ ვიდეო აუცილებლად ახლა კი. ნახვამდის აბაჰეთ აბაჰოთ და სევდარ დამანახოთ. ჩემს მეორე არხზე ახალი ვიდეო დაიდო, კიდე ახალი ვიდეო დაიდება, კიდე ახალი ვიდეო დაიდება, სამი ახალი ვიდეო დაიდება და მეორე არხზეც გამოიწერეთ აუცილებლად და ერთხელ მაინც გადადეთ CS1 Ghostlings-ზე რომ რაღაც რაღაცეები განვავითაროთ.